Compania Eco Energy თავაზობთ მაღალი ხარისხის მზის წყალგამაცხელებელ სისტემებს, მათ შორის მონტაჟს და გარანტიას. Ასევე თავაზობთ მზის ენერგიაზე მომუშავე ელექტროსადგურებს. Მზის პანელები გამოიყენება ეკოლოგიურად სუფთა მზის ენერგიის მისაღებად. Ჩვენი ექსპერტების დახმარებით და მზის პანელების ელექტროენერგიის გამოყენებით თქვენ შეძლებთ გადაერთოთ 100%-ით ახალი გათბობის სისტემაზე მთელი თქვენი სახლისთვის. Compania Eco Energy თავაზობთ სხვადასხვა სიმძლავრის პროჟექტორებს. Მზის პანელები შენებულ განათებების დეკორაციებს და განსხვავებული ტიპის განათების მოწყობილობებს. Ჩვენი მისამართია ქალაქი ახალქალაქი თავისუფლების 71.